მოგესალმებით ეთერშია STASO TV საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიევა გაგაცნობთ. ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა, როცა ქვეყანაში გვყავს 60-ზე მეტი პოლიტპატიმარი, ცოტა გასაკვირია და გაუგებარიც კი. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი აცხადებს. ამასთან, როგორც მან ბრიფინგზე აღნიშნა, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ არც CESCO შეცვლილა. კანონი, მედია და პოლიტიკური გარემო გაუარესდა და პოლიტიკური ლიდერები კი ციხეში არიან. შეკრების თავისუფლება პრაქტიკულად არ არის. ვინმე მითხრა, სად არის საჯარო სივრცეები, თბილისშიც კი ძნელი მოსაპოვებელია. რუსთაველზე თუ გაივლი გაისეირნებ, საკმაოდ ძვირადღირებული გასეირნება გამოდის. ვერ ვხედავ, როგორ შეიძლება ამან გამარჯვება მოიტანოს და არ მოიტანოს იმედგაცრუება იმ საზოგადოებაში, რომელიც იბრძვის ამდენი თვეა. იმ ადამიანებში, რომლებიც არიან ციხეში. როგორ შეიძლება შეხვიდე არჩევნებში, როცა პოლიტიკური ლიდერები არიან ციხეში? რანაირად შეიძლება ვილაპარაკოთ თავისუფალ არჩევნებზე? განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა. საჯარო სივრცეში ადამიანისთვის შეურაცხყოფის მიყენება არ უნდა იყოს წესი და ამ ყველაფერს პასუხი უნდა გაეცეს. კეთილი ინებონ და პროტესტის ზრდილობის ფარგლებში გამოხატონ. ამის შესახებ პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე დავით მათიკაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა. მისი თქმით, სიძულვილის კამპანიამ, რომელიც დაფინანსებულია უცხოეთიდან, მასშტაბური ხასიათი მიიღო და ამიტომ მმართველი პარტია შინაგან საქმეთა სამინისტროს საჩივრით მიმართავს მსგავს შემთხვევებზე სათანადო რეაგირება მოახდინოს. ქართული ენა მდიდარია და სრულ შესაძლებლობას იძლევა, რომ ადამიანმა საკუთარი პროტესტი ზრდილობიანად გამოხატოს. ამიტომაც კეთილი ინებონ და ზრდილობის ფარგლებში მოექცნენ ის ადამიანები, ვისაც პროტესტის გამოხატვა სურთ, განაცხადა მათიკაშვილმა. პრეზიდენტი ზელენსკი წარმოუდგენელი არაპროგნოზირებადი ადამიანია, ის ძალიან მამაცი და ჭკვიანია. მე ჯერ კიდევ გაკურვებული ვარ, როგორ ახერხებს ის ამ დონის სტრესის წინაშე გადარჩენას. ჩემთვის ეს წარმოუდგენელია და მე ვფიქრობ, რომ უკრაინას ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, რომ ასეთი ლიდერი ყავს ამ რთულ დროს. ამის შესახებ უკრაინის თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ოლექსი რეზნიკოვმა ინტერპრეს ნიუსთან ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა. რეზნიკოვის თქმით, ზელენსკის აქვს განსაკუთრებული ქარიზმა, ქიმია და არწმუნოს პრემიერ-მინისტრები, პრეზიდენტები, მეფეები და მსოფლიოს სხვა ლიდერები მოусმინონ მას და პატევისცენ. თავდაცვის ყოფილი მინისტრი აცხადებს, რომ მისთვის წარმოუდგენელია თუ როგორ ახერხებს პრეზიდენტი კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში ამ რეჟიმით იცხოვროს. პრეზიდენტი ზელენსკი წარმოუდგენელი არაპროგნოზირებადი ადამიანია, ის ძალიან მამაცი და ჭკვიანია. მე ეს ბევრჯერ მინახავს, მან შეინარჩუნა ენერგია და ძალიან ღრმად იკვლევს ნებისმიერი ტიპის ინფორმაციას, განაცხადა მან. ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე მიიჩნევს, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც 2008 წელს ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვაში მიუძღვის წვლილი, პასუხი უნდა მოითხოვოს. კახა კალაძე გაეროს მიერ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით მიღებულ მორიგ რეზოლუციას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ აგვისტოს ომთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებობს კითხვები, რომელთაც პასუხის გაცემა სჭირდება. მისივე შეფასებით, ნაციონალური მოძრაობა და საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იყო კრიმინალური დაჯგუფება, რომელმაც ქვეყანა დააზიანა. თუ არაფერია დასამალი საზოგადოებისთვის გამჭვირვალე გახადონ, ვინ რა მიზნით და რა მოცულობით ფინანსდება შვეიცარიის საბიუჯეტო სახსრებით. ეს იქნებოდა კეთილსინდისიერი დონორობის საბაზისო ტესტი. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ჟალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში წერს. როგორც პაპუაშვილი აღნიშნავს, მრავალჯერადი საჯარო მიმართვის მიუხედავად ზოგიერთი დონორის მსგავსად, არც შვეიცარიის საელჩო ასაჯაროებს თუ ვის და რა მიზნით აფინანსებს. მორიგი ცრუ ნარატივი ფარას ამერიკულ კანონთან დაკავშირებით. ჩავთვალოთ, რომ ეს კიდევ ერთი მიმართვაა შვეიცარიის საელჩოს მიმართ. თუ არაფერია დასამალი საზოგადოებისთვის გამჭვირვალე გახადონ, ვინ რა მიზნით და რა მოცულობით ფინანსდება შვეიცარიის საბიუჯეტო სახსრებით. ეს იქნებოდა კეთილსინდისიერი დონორობის საბაზისო ტესტი, წერს პაპუაშვილი. დიდი ბრიტანეთის საქართველოში ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოშორების მიზნით ძალისხმევას აძლიერებს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია რუსეთის ფედერაციის საგარეო დაზვერვის სამსახურის პრესსამსახურის განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. ლონდონი გეგმავს ქართული ოპოზიციური არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის დაფინანსება მნიშვნელოვნად გაზარდოს, რაც მათ მიერ ანტისამთავრობო საქმიანობის რადიკალიზაციას ისახავს მიზნად. ნათქვამია რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის განცხადებაში. უწყების მტკიცებით, დიდ ბრიტანეთს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოშორების მიზნით ბრძოლის ახალი რაუნდის დაწყება სურს. უწყების თქმით, ქართული ოცნების მმართველობა მათში დაუფარავ გაღიზიანებას იწვევს. რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურში აცხადებენ, რომ დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში დივერსიული საქმიანობის განხორციელების მიზნით დაახლოებით 100 ახალგაზრდული და სტუდენტური ასოციაცია, ფემინისტური მოძრაობები და LGBT ჯგუფები შეარჩია.
თუ საქართველოს პრემიერ-მინისტრ საბჭოთა კავშირი არ მოსწონს, რატომ აკოპირებს მის მეთოდებს მშვიდობიანი დემონსტრანტების დაპატიმრებით და მოუკიდებელი მედიისა და ოპონენტების გაჩუმებით გაყალბებული არჩევნების შემდეგ. ასე პასუხობს ევროპარლამენტარი ნატალი ლუაზო ირაკლი კობახიძეს, რომელმაც ევროპარლამენტის საბჭოთა კავშირს შეადარა. მისი თქმით, ასეთი რაღაცები ევროკავშირში არ ხდება. თუ საქართველოს პრემიერ-მინისტრ საბჭოთა კავშირი არ მოსწონს, რატომ აკოპირებს მის მეთოდებს მშვიდობიანი დემონსტრანტების დაპატიმრებით და მოუკიდებელი მედიისა და ოპონენტების გაჩუმებით გაყალბებული არჩევნების შემდეგ. ასეთი რაღაცები ევროკავშირში არ ხდება და სხვათა შორის ის არ იყო ვითომ რომ ხარს უჭერდა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, სანამ აზრი არ შეიცვალა და საქართველოს მომავალი არ მოიპარა, წერს ლუაზო. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორად ირაკლი ფურცელაძე დაინიშნა. ცენტრის ახალი ხელმძღვანელი თანამშრომლებს ჯანდაცვის მინისტრმა წარუდგინა. როგორც მიხეილ სარჯოლაძემ აღნიშნა, ირაკლი ფურცელაძის პროფესიული გამოცდილება და მენეჯერული უნარჩვევები ქვეყნის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სისტემის გაძლიერებას შეუწყობს ხელს. წარდგენის შემდეგ მიხეილ სარჯოლაძემ, ირაკლი ფურცელაძემ და ცენტრის დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძემ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი დაათვალიერეს. ამავდროულად 2016-2018 წლებში იყო სადაზღვევო კომპანია ალფას სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. ნათქვამია ინფორმაციაში. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. თქვენ არ გაქვთ კარტები, ეს არ არის დამამცირებელი განცხადება, ეს ნიუ-იორკელი ბიზნესმენის ჟარგონია. ამის შესახებ უკრაინის თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ოლექსი რეზნიკოვმა ინტერპრეს ნიუსთან ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა, რითაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებას გამოიხმაურა იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინას კარტები არ აქვს. მისი თქმით, დონალდ ტრამპი არაპროგნოზირებადად გამოიყურება, თუმცა ის ბიზნესმენია და ამ პროფესიის ადამიანებს მსგავსი განცხადებები და ქმედებები ახასიათებთ. ამასთან შეკითხვაზე იყო თუ არა ინფორმირებული აშიში უკრაინის მიერ ოპერაცია ობუბას ქსელის დაგეგმვის შესახებ, რეზნიკოვმა განაცხადა, რომ დონალდ ტრამპი საკუთარ თავს რუსეთ-უკრაინას შორის მომლაპარაკებელს და არა უკრაინის პარტნიორს უწოდებს. შესაბამისად, გაუგებარია, რატომ უნდა გადასცეს მსგავსი ინფორმაცია კიევმა მომლაპარაკებელს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ანტონიო კოშტა მხარდაჭერას გამოხატავს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მიმართ, რომლის მოსამართლეებსაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ სანქციები დაუწესა. ევროკავშირი მტკიცედ უჭერს მხარს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს, რომელიც საერთაშორისო მართლმსაჯულების ქვაკუთხედია. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო არ ეწინააღმდეგება ერებს, ის ეწინააღმდეგება დაუსჯალობას. ჩვენ უნდა დავიცვათ მისი დამოუკიდებლობა და მთლიანობა, ხელისუფლების უზენაესობაზე, კანონის უზენაესობამ უნდა გაიმარჯვოს. წერს კოშტა X-ზე. მთავრობის ეფექტიანობის დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი კომპანია ტესლას აღმასრულებელი დირექტორი მილიარდერი ილონ მასკი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის იმპიჩმენტის იდეას ეთანხმება. კერძოდ, მასკი გამოეხმაურა პლატფორმის ერთ-ერთი მომხმარებლის პოსტს, რომელიც ტრამპის იმპიჩმენტის და მისი JD Vance-ით ჩანაცვლების იდეით გამოვიდა. დიახ, დაწერა ილონ მასკმა პოსტის საპასუხოდ. შეგახსენებთ, დონალდ ტრამპი და ილონ მასკი რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელში ერთმანეთს აკრიტიკებენ. მასკმა დაწერა, რომ მის გარეშე ტრამპი არჩევნებს წააგებდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ილონ მასკი ჭკუიდან შეიშალა და მას კონტრაქტების გაუქმებით დაემუქრა. ჩვენს ბიუჯეტში ფულის მილიარდობით დოლარის შენახვის უმარტივესი გზა ილონის სამთავრობო სუბსიდიებისა და კონტრაქტების გაუქმებაა. ყოველთვის მიკვირდა ბაიდენმა, რომ არ ქნა ეს, განაცხადა ტრამპმა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები, მომავალ შეხვედრამდე.